აქციის მონაწილეობა მსვლელობა უკვე დაიწყა ისინი ჩემ ზურგს უკან უკვე გადაადგილდებიან რუსთაველის გამზირიდან პრეზიდენტის სასახლის მიმართულებით ამის შემდეგ მათ გეგმაში არის რომ მივიდნენ ქართული ოცნების ოფისთან სადაც საკუთარ პროტესტს გამოხატავენ ხედავთ საქართველოსა და ევროკავშირის დროშები არის წინახალზე და სწორედ ესეთი ფორმით მათ მიიღეს გადაწყვეტილება ჩაერთონ მსვლელობაში მე შევეცდები გავესაუბრო ორგანიზატორს რომელიც გზავნილებს კოკა გვითხარით რა არის გეგმა დღევანდელი დღის და რატომ გადაწყვეტეთ სალომე ზურაბიშვილთან მისვლა და შემდგომ უკვე ქართული ერთადერთი ლეგიტიმური ბერკეტი გარჩენილი არის რეფერენდუმი რომელთაც შესაძლებელია რომ ქართული ხალხის ნება მართლა იყოს გამოხატული და ყველაზე მთავარია რომ მან იგრძნოს რომ ეს ლეგიტიმაცია ხალხისგან აქვს და რომ ჩვენ მის მხარეს ვდგავართ უფრო სწორად ყველანი საქართველოს მხარეს ვდგავართ შემდგომ გადავალთ და შევაწუხებთ ქართულ ოცნებას რომ იცოდნენ რომ ვართ ამ ქვეყანაში ახალგაზრდები ადამიანები მოქალაქეები რომლებიც უბრალოდ არ დავუშვებთ ეს ქვეყანა ისევ დაბრუნდეს იმ 200 წლიან უბედურებაში რასაც რუსეთი ქვია არასოდეს საქართველო აღარ გარუსება და დღეს ყველას ვთხოვ განსაკუთრებით მშობლების თაობას გამოდით და დაგვიძახეთ გვერდით არ არსებობს იმაზე დიდი ინტერესი ვიდრე ქვეყნის ინტერესია და დღეს ეს გადაწყვეტილება იყო დარტყმა არამხოლოდ საქართველოს ევროპული მომავლისთვის არამედ ქართველი ხალხისთვის იმ საქართველოს დამოუკიდებლობაში გარდაცვლილებისთვის ვინც რუსეთში ომს შეეწირა ამიტომ ძალიან გთხოვთ რა გამოდით და დადექით ისტორიის სწორ მხარეს ძალიან დიდი მადლობა უსმენით ერთ-ერთ ორგანიზატორს გავიგეთ და მოვისმინეთ რომ აქ შეკრებილი საზოგადოების მთავარი გზავნილი არის ერთის მხრივ თანხმობა სალომე ზურაბიშვილის ინიციატივაზე მეორეს მხრივ კი ქართულ ოცნებას კიდევ ერთხელ გააგონებენ საკუთარ ხმას კიდევ ერთი ინიციატორს ამ მსვლელობისას და გვითხარით რა არის თქვენი გზავნილი რატომ გადაწყვეტეთ გამოყოფილიყავით აქციას რომელიც პარლამენტის წინ არის ახლა შეკრებილი და აი ამ მიმართულებით გაგელოთ მსვლელობით გზავნ გამარჯობა ჩვენი ჯგუფი არის ხალხის ხმა. ხალხს უნდა და ეს თქვენ შედავთ ამას, ყველა ვხედავთ, არავის არ უნდა და დაშვა იქ. ჩვენ გვინდა რომ ჩვენი მკაფიო პროტესტი გამოვხატოთ. შესაბამისად სპონტანურად გადავწყვიტეთ რომ ხალხი არ დავშალოთ ესე და გადავწყვიტეთ რომ წამოსულიყავით და გვეთქვა მადლობა პრეზიდენტისთვის, იმიტომ რომ სწორ მხარეს დგას და არ გვინდა დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია ქართული ოცნების ოფისთან, რომლებიც არ დგანან სწორ მხარეს და არიან სრულიად სხვა სამყაროში. მადლობა. ასეთი აგზავნილები საპროტესტო აქციიდან, სრულობიდან, რომელიც სულ რამდენიმე წუთია დაიწყო სპონტანურად მიიღეს ახალგაზრდების გარკვეულმა ჯგუფმა ეს გადაწყვეტილება და გადაწყვიტეს პრეზიდენტის სასახლესთან მისვლა ამის შემდეგ კი ქართულ ოცნებასთან, სადაც როგორც მოსალოდნელი არის ქართული ოცნების ოფისში სავარაუდოდ ძალიან ბევრი პოლიციელი იქნება. საინტერესოა რა სურათი დაგხვდება პრეზიდენტის სასახლესთან ახალგაზრდების გარკვეული ჯგუფი, რომელიც პარლამენტთან იყო შეკრებილი, გამოეყო ძირითად ჯგუფს და მსვლელობა უკვე დაწყებულია. ამ მსვლელობას ჩვენი მაყურებელი პირდაპირ ეთერში ადევნებს თვალს.